საზღაო სატრანსპორტო სფეროში დასაქმებული ადამიანების ანაზღაურება საკმაოდ მზარდია, თუმცა როგორც ამ სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, დაინტერესება სათანადო არ არის, რის გამოც კარტელ მეზღაურებს საერთაშორისო ასპარეზზე კონკურენტუნარიან გარემოში თავის დამკვიდრებას საკმაოდ უჭირთ. საზღაო სექტორის ერთ-ერთი წარმომადგენელი საზღაო სასწავლო ცენტრი მერიდიანი. უკვე რამდენიმე წელია ძადია არსებული მეზღვაურების პრაქტიკუ გადამზადება მუშაობას და მათ თანამედროვე ტექნოლოგიებთან ჭჯგულ საרתა შორისო სტანდარტებზე მოარგებულ სასწავლო სივრცეს თავაზობს. მაინც როგორ ფუნქციონირებს ეს სასწავლო ცენტრი? რა არის ამ თavari მისი მიზანი? ჩვენ ძალიან ბევრს მოგიყვებით იმ შესაძლებლობებებზე, რაც ქართულ მეზღვაურებს უხნის არამხოლოდ მერიდიანი არ კლიანატ ინდუსტრია, მით უმეტეს ეს თემა საკმაოდ აქტიურია, თუმცა ახლა მერიდიანზე გავიგოთ მეტი თიკო ნატმელ ნატმელაძის სიუჟეტიდან. სოფლიოში საზღაო ტრანსპორტირების მიმართულება სულ უფრო ვითარდება და იმის თვის, რომ კართველი მეზღვაურები განვითარების ტემპს მიყვnen, საერთაშორისო კონვენციის მოთხოვნების შესაბამისად მათი პრაქტიკული გადამზადება ყოველ 5 წელიწადში აუცილებელია. ამის შესახેп კანონის საქართველოს მთავრობამ 2012 წელს მიიღო, რომელსაც როგორც სახელმწიფო საზღაო საგანმანათლებლო ისე კერძო საწწრული ცენტრებიც ეკომბენდებარებიან. როგორც ერთ-ერთი საწწრული ცენტრის მერიდიანის ხელმძღვანელი ირაკლი შარაბიძე ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, მათი თავარი მიზანი ქართველი მეზღვაურების ევროკავშირის დროშის ქვეშ მწურავ გემებზე დასაქმება. ამისთვის მათი პრაქტიკული უნარების გაუმჯობესება და საერთაშორისო სტანდარტებზე მოર્გებაა საჭირო. ამჟამად ფსოფლიოში მილიონ ნახევარი მეზღვაურია. აქედა ყველაზე დიდი პროცენტული წილი ფილიპინელებს უჭირავთ. შემდეგ კი პოსტსაბჭოთა ქვეყნები, მაგალითად რუსეთი და უკრაინა მოყwebViewან. საქართველოსი კი მხოლოდ 17000 რეგისტრირებული მეზღვაურია. ამიტომ მათ თავის დამკვიდრება საკმაოდ კონკურენტუნარიან გარემოში უწევთ. ქვა აქვს ძალიან ბევრი აღიარებული კურსი და ჩვენ მემსახურებით მეზღავრებს აუცილებელია ჩვენ მეზღავრებს ჩვენ იუცეთ რა შეიძლება კარგი წნები, კარგი მომზადება, კარგი გადამზედა და რადგან ისინი იყ nền კონკურენტ უნარიანები, დღევანდელ განემოზე სასწავლო ცენტრი მერიდიანი თანამედროვე სიმულატორებით და სასწავლო პრაქტიკული ინვენტარით აღჭურვილია. ამასთანავე ცენტრი 40 ამ და ინსტრუქტორი ყავს, რომლებიც მოქმედი მეზღვაურები, კაპიტნები და მექანიკოსები არიან. როგორც ირაკლი შარაბიძე ამბობს, საწnewline ცენტრი შეძლოთ დამფუძნებლების პირადი ინვესტიციებით შეიქმნა და მოსულობამ 2 მილიონი ლარი შეადგინა. ისინი გადამზადების მსურველ მეზღვაურებს გემის მართვის, სატვითო ოპერაციების, პირველადი სამედიცინო დახმარების და პირადი უსაფრთხოების მმართულებით პრაქტიკულ წვრთნებს უტარებენ. რწმენელი კურსები საფასური სასწავლო დროის ხანგრძლივობისა და სირთულის მიხედვით იცვლება. სწავლების დრო 4 საათსა და 128 საათ შორის მერყეობს. საფასური კი 100 ლარიდან იწება და ყველაზე ძვირადღირებული კურსის ფასი 4270 ლარია. მათი მთავარი აქცენტი მოქმედი მეzღვაურების გამამზადებაა, თუმცა გამომდინარე იქიდან რომ სასწავლებელს საერთაშორისო აღიარება აქვს მიღებული, მოსწავლეებს 5-10% უცხოელებიც არიან. თავარი არის ის, რომ საზღვაო თუნდაც რა განახლებაში მოთხოვნა არის, არამედ ზოგადად რაღაც გამოცდა უნდა ჩააბაროს ტესტირება, არამედ ბოლო პუნქტი, ბოლო შედეგი რაც არის, მან უნდა შეძლოს თავისი წოდნის დემონストრირება. საზღაო სატრანსპორტო სააგენტოს ინფორმაციით, ქართულ მეზღვაურებს თავიანთი ხელფასებიდან საქართველოსში 200 მილიონი დოლარის ოდენობის თანხა შემოλαვთ. თუმცა, როგორც მერიდიანში აცხადებენ, ეს სამომავლო პოტენციალთან შედარებით მცირე რაოდენობაა. და თუ საქართველოსი პროფესიონალი მეზღვაურების რაოდენობა გაიზარდება, ამის პროპორციულად ქვეყანაში შემოტენილი თანხის ოდენობაც بەვრად მაღალი რიცხვი გახდება. თუმცა ამ ეტაპზე მხოლოდ დასავლეთ საქართველოს რეგი ებში მცხოვრები ახალგაზრდები ინტერესდებიან მეზღაური სპეციალობით. აგმოსავლეთ საქართველოში კი ინტერესი ბევრად ნაკლებია. ირაკლი შარაბიძე კი გვვიყვება, რომ ახლა სწორედ ის დროა, როცა ქართულ მეზღვაურებს შანსის გამოყენება და საერთაშორისო ასპარეზზე აქტიურად გამოჩენა შეუძლიათ. რაოდენობრივად ძალიან შემცირდა ევროპაში მოთხოვნა რომ ევროპის მოქალაქეებმა აუცილებლად უნდა მიიღონ საზღვაო განათლება. თითქმის რამოდენიმე უნივერსიტეტი, ფაკულტეტი, პროგრამა და ნორვეგიაში ორი შესაძლებელი საზღვაო დაიხურავს კი, იმდენ მოთხოვნები საერთოდ არ არის. ამიტომ გარკვეულად ჩვენ გამოგვის და შანსი ქართულ მეზღვაურებს რომ ჩავანაცვლოთ და დავსაქდეთ ევროკავშირის დოჟიპეს სურავ გემებს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კომპანიაა სოფლიოში, ზოგი არის ძალიან მაღალი რეპუტაციით, ზოგი დაბალი რეპუტაციით და ეს გვვაძლევს შანსს რომ ჩვენ დასაქდეს, ჩვენი მეზღავრებით დასაქდნენ მაღალი რეპუტაციის ფონე კომპანიებში. Meridian-ის საწertნელი კურსების ერთ-ერთი წევრი ნეჯი ჯიჯავაძე, რომელმაც აქ უკვე ორი საწertნელი კურსი გაიარა. გვიყვება, რომ გამოცდილებიდან გამომდინარე ხედავს, რომ ქართულ მეზღვაურებს საერთაშორისო ასპარეზზე ყველაზე მეტად პრაქტიკული გამოცდილების დეფიციტი აქვს. სხვა ქვეყნებს თუ შეხვდებით, მაგალითად მოძინავ აქ ქვეყნები რაც რომლებიც არის, გაცილებით უფრო გამწმელი, მე რაც ვნახე,აცაცილებით უფრო გამწმელი და უფრო დიდი წოდნაა გქួត იმ ქვეყნების წარმომადგენლებს ქართულები თან შედარებით მერიდიანი სამომავლო გეგმებში გაფართოება პირველ ეტაპზეა კოლეჯის სახის მიღება შემდეგი უნივერსიტეტად გადაქცევა ამისთვის ცდილობენ რომ მუდმივად საרתა შარესო მოთხოვნებს მიყვნენ ახალი ტექნოლოგიები დანერგონ დანადგარებიც მუდმივად განაახლონ და ქართულ მეზღვაურებს შეუკვნან სიურწე თადაც შეძლევენ რომ ის გამოცდილება მიიღონ რომელიც უკვე ზღვაში გასულებს კრიტიკუათ შეერთებათ